დღე მშვიდობისა და აქაურობა ძალიან მომენატრა, მაგრამ სენტიმენტები მერე იყოს, ახლა ბანკი უნდა გავძარცვოთ. კარგი, ეს ხუმრობით, ბალაკლავა არის მოტოციკლეტისთვის. ვნახოთ აბა ერთი ხაზზე ვინაა. გამარჯობა იაგამი, როგორ იმგზავრე? კი რას გაუმარჯოს? <laughs> გაიხარე. მადლობა მშვიდობით ჩამოვედი. თქვენთან რა ხდება? ხო ყველაფერი კარგადაა? ჩვენც გამოვედით უკვე და გავამზადეთ ყველაფერი. მოტოციკლეტი მანდვე დაგხვდება. მოაყვანინეს ბიჭებმა. დანარჩენი კი ამანათით გამოგიგზავნებთ. ძალიან მიხარია რომ ერთმანეთს ვაპატიეთ ყველაფერი. მეც აღარ ვარ გაბრა... მოიცადე, აქ საიდან აღმოჩნდი? თუ უბრალოდ ძალიან გავხარ. მოდი ვიმედოვნოთ, რომ ძალიან გავხარ. ნაცნობი ხომ არ გინახავს ვინმე? ნაცნობი? დიდი იმედი მაქვს, რომ არ იყო ნაცნობი. ჩემი ჟანგიანი, როგორ მომენატრე. მოკლედ კარგი კი რა, აბა ვემზადები და დავიძარე. დასაკარგი დრო არ გვაქვს. აბა შენ იცი წარმატებები. გაიხარე. ბავშვი ფეხს რომ აიდგავს, რაღაც ეგეთი ეფექტი აქვს. იმდენი ხანია არ მჯდარ ვარ. მაგრამ მე მგონი ცურვასავითაა, მოტოციკლეტის ტარება არ ავიწყდებათ. ახ, როგორ გამწონებულ პერიოდში მომიწია თან. ახლა პატარა ჯრა გამომივიდა რეალურად, იმიტომ რომ მიმავალ გზაზე კამერა ძირს იყო დაწეული თურმე, გვიან აღმოვაჩინე და ახლა უკან რო ვბრუნდები, გავასწორო ყველაფერი და საჭირო შეიძლება არ არის, მაგრამ გზაში თან ცოტას დავილაპარაკებთ, თან გაჩვენებთ შემოგარენს. არ ვიცი მეგობარო ვინ ხარ, ვის გიჭირს, მაგრამ ღმერთმა კარგად გამყოფოს სასწრაფოს. როცა დაინახავთ ხოლმე, შეგიძლიათ თქვენც უსურვოთ წარმატება, ვინც არ უნდა იყოს, რომ ომჯობინდეს და კარგად გახვდეს. ცუდად ყოფნისთვის ყველა დასანანია. ო, გაიხარე მეგობარო, არ ვიცი ვინ ხარ, მაგრამ დიდი მადლობა. აი ასე მარტივია ადამიანს შეუქმნა მთელი დღის კარგი განწყობა. გამარჯობა ბატონო იაგამი. გაუმარჯოს, გაუმარჯოს. ამანათი უკვე აიღე? აა, კი, ავიღე. მშვენიერი, ახლა რა ხდება? უკან დასაბრუნებლად აბსტერგოსთან მოგვიწია გარკვეული შეთანხმების დადება. მათი საექსპერიმენტო ანიმუსი უნდა გამოვიყენოთ. რანაირად? Assassin's Creed-ი ხომ იცი? ამჯერად ეციო შენ იქნები. ამანათში დისკია, რომელიც პორტალს გააქტიურებს. უცნაური რაღაც კი უნდათ. თამაში გამსვლელი პორტალი უნდა იპოვო, რომლითაც რეალურად იტალიაში მოხვდები. იქ კი 20 ლოკაციაა, სადაც 20 ციფრული კუბი უნდა გააქტიურო. წესით სამყაროს განადგურებაში მონაწილეობას არ ითხოვენ, მაგრამ მაინც ყურადღებით იყავი. კი, ყველანაირად ყურადღებით ვიქნები. მშვენიერი. დამატებით რამე ხო არ დამჭირდება? მე მგონი არაფერი. სურათები გამოგზავნილია, დისკიც ამანათშია. თამაშს თავიდან ვერ გაივლი. ალბათ PC დისკი გექნება და გაიყოლე. კი, ნამდვილად მაქვს და შემიძლია წავიღო. 1 hour later. არა, ნამდვილი წყალი და ნამდვილი საჭმელი მაინც სხვა არის. მოკლედ ეს Nintendo-ა რომელიც უნდა წავიღო. ეს ბიჭების ამანათია რომელიც გამომიგზავნეს. ხო, ვნახოთ აბა ერთი შიგნით რა ხდება. რა დისკია და რა სურათები? უი, Assassin's არ დაგვრჩეს, გზამკვლევად გამოდგება იმედია. და აი ესეთი საოცარი რამ დამხვდა. ლოკაციებია, მოკლედ, რომლებიც უნდა მოვინახულო. მშვენიერი. ახლა კი ვნახოთ ეს რა დისკია. ძალიან მაინტერესებს, კომპიუტერი შევრთოთ. აბა ერთად ვნახოთ ტექნოლოგიები, რაოდენ საშინელ განვითარების ეტაპზეა. და მე მგონი რაღაც დამავიწყდა. ხო ჩართულია კომპიუტერი. უი, მონიტორი არ ჩასართავი. ესეც ასე. აბა, ჩიტი უნდა გამოფრინდეს? ოპა. ეი, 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 ეი. არა, ამას მე მგონი ვერასდროს შევეჩვევი. ახ, ფეხი, ფეხი, ფეხი. ახ, შენი. ფეხი გამიკავდა. აბა, გამარჯობათ, სად ვიმყოფებით ამჯერად? ეს არის ანიმუსი? გამარჯობა ბატონო იაგამი. მოხარული ვარ, რომ პირადად შევხვდით ერთმანეთს. გამარჯობა. მე დომენიკა ვარ, აბსტერგოს მენეჯერი. თქვენზე გავიგეთ, რომ ციფრულ სამყაროში სხეულით გადაადგილდებით. დიახ, იყო რამდენიმე შემთხვევა. ჩვენ მსგავს პროექტზე უკვე მრავალი წელია ვმუშაობთ, მაგრამ თქვენ პირველი ხართ, ვინც ეს მოახერხა. ანუ ეს დროში მოგზაურობა და რაღაცეები რეალურია? უფრო კონკრეტულად რომ ვთქვათ, პირველი ვისმა სხეულმაც გაუძლო. კარგით, ძალიან შორს რო არ წავიდეთ, ჩემი დახმარება როგორ შეგიძლიათ და რის სანაცვლოდ? ნება მომეცით წარმოგიდგინოთ აბსტერგოს უდიდესი მიღწევა, განახლებული ანიმუსი. თამაშში ხო მაგარი იყო, მაგრამ ასე წარმოუდგენლად მაგარია. დიახ, ყველაფერი რაც თამაშში გაქვთ ნანახი, დღეს ეს უკვე რეალობაა. ჩვენ შეგვიძლია თქვენი არაკონტროლირებადი გადაადგილების დარეგულირება, რისთვისაც გარკვეული დავალება გექნებათ შესასრულებელი. ამის შემდეგადაც ყველაფერი მწყობრში ჩადგება, საზღაური კი უშუალოდ მონაწილეობა იქნება პროექტში, იმისათვის რომ ჩვენ დაგაკვირდეთ. ახლა კი ნება მომეცით, ეციო აუდიტორე წარმოგიდგინოთ, ის ვის როლსაც მოირგებთ. ნამდვილად ღირსეული ისტორიული პიროვნებაა ბევრი თავგადასავლით. საწყის ეტაპზე მხოლოდ ეს ერთი დავალება იქნება შესასრულებელი. შემდეგ კი ვნახოთ, როგორ გავაგრძელებთ თანამშრომლობას. კეთილი ბატონო იაგამი, დაგემშვიდობებით. თქვენგან განსხვავებით მე ავატარით ვარ შემოსული, ასე რომ დაგტოვებთ. წარმატებები. კარგი, ნახვამდის. მოკლედ, ნახოთ რა გამოგვივა.